გასული კვირის მთავარი საფეხბურთო მოვლენა კამპნოუზე შედგა, სადაც მორიგი ელ კლასიკოში ბარსელონამ რეალთან წააგო. უგოლო პირველი ტაიმის შემდეგ მას მიზლები ჟერარდ პიკემ დააწინაურა. მიღებული გოლის შემდეგ მადრიდელები გააქტიურდნენ. 62-ე წუთზე ბრაზილიელმა მარსელომ წინვალე რიდი განახორციელა და მარჯვენა ფლანგზე ტონი კროოსი მოწევნა. გერმანელი ჩაწოდებული შემდეგ კი კარიმ ბენზემამ აკრობატულ ნახტომში აუღებელი დაუხვა კლაუდიო ბრავოს. Realz გამარჯობა კრიშტიანო რონალდომ 95-ე წუთზე მოუტანა. პორტუგალიელმა სუპერვარსკვლავმა გარეთ ბეილის გადაცემის შემდეგ გაიტანა. საბოლოოდ 2-1 ზიდანის გუნდის ასარგებლოდ. წაგების მიუხედავად ბარსა პრიმერას კვლავ ლიდერობს 76 ქულით და მეორე ადგილს ატლეტიკოს 6 ქულით უსწრებს. რეალი 79 ქულით სატურნინო ცხრილში მესამე საფეხურზეა. Leicester City ინგლისის პრემიერ ლიგის ჩემპიონის ტიტულს კიდევ უფრო მიუახლოვდა. 32-ე ტურის შეხვედრაში Leicester-მა საკუთარ King Power Stadium-ზე Southampton-ი მიიღო და მინიმალური ანგარიშით 1-0 დაამარცხა. გამარჯვების გოლი 32-ე წუთზე გუნდის კაპიტანმა Wes Morgan-მა გაიტანა. ამოგების შემდეგ კლაუდიო რანიერის გუნდის აქტივში 79 ქულაა. Leicester City უახლოეს მდევარ Tottenham Hotspur-ს 7 ქულით უსწრებს. ლონდონელებმა ამავე ტურში Liverpool-თან Fred 1-1 ითამაშეს. მომდევნო შეხვედრას Leicester-ის სტუმრად აუტსაიდერი Sunderland-ის წინააღმდეგ ჩაატარებს. Ușinul 18-18 turis de ascult matchi Manchester United-ma saciro sami kula chai zera activși. Mancunianele ma ultra fost de Liverpool-i se Everton Sumas Pindles da Antoni Marcialis mier ormoți da metod cmede tuțe gata în lirta de tigoli stralobi da amarțes. Vangalis gunț ormoți da sami tigul aux da mehute poziția zia. Tumce sau ucete să utre ulce mohutri să reia lui șansi aux. Manchester-ele bitana calaca City spolot erticuli ceamor ce bia. Საზაფაჩულია განაგრძობს სასტარტო 5-0 თამაშს და ლასიკი გამარჯვებებს. ტეხასელებმა ზედიზედ მეოთხე მოგება გუშინ მინესოტაში გაიფორმეს, სადაც ტიმბერვულს 88-78 მოუგეს და დასავლეთ კონფერენციის საპლეიოფ ზონაში წინ წაიწიეს. მინესოტალებთან მოგებულ მატჩი დალასმა 40-14 სამქულიანი ჩააგდო, საიდანაც 6 ვესლი მედეუზის ანგარიშზე მოდის. ფაჩულია მოედანზე 23 წუთი დაყო. ქართულმა ცენტრმა ფლიანობაში 2 ქულა, 9 მოხსნა, 1 პასი და 1 ჩაჭრა მიითვალა. მისმა შემცვლელმა სალაჰ მეჯრი 19 წუთში ქულა ვერ მოიპოვა და შეხვედრა 5 მოხსნით დაასრულა. 29 მოგები და 28 მარცხი დალასი და იუტა დასავლეთ კონფერენციაში მე7 მერვე ადგილებს იყოფენ. მე9 ადგილზე მყოფ ჰიუსტონელებს კი პირიქით 38 მოგება და 29 მარცხი აქვთ. მომდევნო თამაში ფაჩულიას გულ სწორედ ჰიუსტონთან ელის. პრინციპული შეხვედრა 7 აპრილს დალაში გაიმართება. Golden State Warriors-ი სუპერ სეზონს განაგრძობს. ოკლენდელები Chicago Bulls-ის მიერ დამყარებული რეკორდის დამხობას უახლოვდებიან, რაც რეგულარულ სეზონში 82 მოგებას და მხოლოდ 10 მარცხს უტოლდება. დღეს დილით მოქმედმა ჩემპიონმა საკუთარ ორეკლ არენაზე Portland Trail Blazers-ი 25 ქულის სხვაობით გაანადგურა ანგარიშით 136-111. მორიგი ბრწყინვალე მატჩი ჩაატარა Steph Curry-მ, რომელმაც 37 ქულა გააკეთა. უგანახაზელმა 13-დან 9 სამქულიანი ჩააგდო. ეს Golden State-ისთვის სეზონის 79 მოგება იყო. დარჩენილ 5 ტურში Steve Kerr-ის გუნდმა 4 მატჩი უნდა მოიგოს და ახალი რეკორდი დაამყარა. და თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ამ 5 შეხვედრიდან Warriors ორჯერ უწევს დაპირისპირება San Antonio Spurs-თან. El Confidencial-ის ცნობით Barcelona სუპერვარსკვლავი Lionel Messi კიდევ ერთხელ აღმოჩნდა უსიამოვნო ისტორიაში გახვეული. ამჯერად საუბარია პროექტზე, რომელსაც Panama-ის დოკუმენტებს უწოდებენ. წყაროს ინფორმაციის თანახმად, გადასახადების დამალვაში და დანაშაულების საპასუხოდ, არგენტინელმა ფეხბურთელმა Panama-ში კომერციული კომპანია დააარსა, რომლის მიზანიც შემოსავლების დამალვა და ფულის გათეთრება იყო. Panama-ის დოკუმენტების საქმეში ასევე ფიგურირებენ ისეთი ცნობილი ადამიანები, როგორებიც არიან Michel Platini, Ivan Zamorano და რამდენიმე სხვა. ამასთან კანონის დარღვევაში აჭვირდანილი ესპანური საფეხბურთო კლუბი Real Sociedad-ი. Panama-ის დოკუმენტების საქმეში ოფლიოსთვის ცნობილი გახდა ჟურნალისტების საერთაშორისო კონსორციუმის და ცნობილი გერმანული გაზეთის ზუდ დოიჩე ცაიტუნგის ჟურნალისტების გამოძიების შედეგად.